გოგობა მე ვარ შვენტკე ანასტასია 5 წლის. აქ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს. ცეკვავ და მღერი ვართ. შესონებაზე ძალიან საინტერესო ამბებზე ვაპარაკობ. მე და ჩემი მეგობრები ძველ ზღაპრებს ვიხსენებთ ხოლმე. მე ყველაზე ძალიან მიყვარდა წითელქუ და ზღაპარი. პატარა რო ვიყავი დედიკო მიყვებოდა ხოლმე. წითელქუდან დედიკოს არ დაუჯერა და გზიდან გადაუხვია. უღრან ტყეში მოხვდა და მგელი შეხვდა. გელმა უთხრა, შენ ამ გზით წადი, მე იმ გზითო. ხადა მიასწრო წითელქუდას ბებიას სახლში. იქ ისეთი ამბავი მოხდებოდა მონადირე რომ არ ყოფილიყო. ასე ერთად გავიხსენა ძველი ზღაპარი. ახლა ჩემი ზესუმზირა გაიშლება და ჩემი სიმღერაც დაიწყება. ჩემ დედიკოს და მამიკოს უნდა უმღერო.